დღე და ღამე მშვიდობისა, გრძელდება მსოფლიო ჩემპიონატი და გრძელდება ჯგუფების გაცნობა. გამარჯობა გიორგი. არ ვიცი ხა რა დროა, მაგრამ მშვიდობისა. ხო, ამ დრო მშვიდობისა. ხო, დღე და ღამე რა ხან ვართ? ხო. კი ბატონო, და შენი საყვარელი ჯგუფი უნდა გაგაცნობინო. ჩემი საყვარელი რა ხან არის მე ვიცი, თუ გინდა მე ჩამოგიტყვი. ი ჯგუფი. კი ბატონო. ეს არის კურასაო, ეკვადორი, კოტ-დივუარი, გერმანია. შენი საყვარელი, ამიტომ დავარქვი. ხო. თუმცა ეს ჯგუფის სახელი არ არის, ეგ მერე დავარქვოთ. ხო. აბა მიმოვიხილოთ ჯგუფი. მიმოვიხილოთ. კურასაოზე მიმოსახილიც არაფერია. იმიტომ რომ ამის არა აქვთ. არაფერი. რო იტყვი რომ ამ წელს ეს ქნეს, ერთი წელი არ არსებობდა, როცა მაგათ რაღაცა ქნეს. უბრალოდ მერე დაიწყეს სხვაგან ძებნა დავის ფესვებიან ფეხბურთელების და იპოვეს ჰოლანდების ჩემპიონატში. და მე რომ მეგონა რომ მეთქი კურასაოელი ფეხბურთელი ინგინდა ნახო, ნახევარზე მეტი ფეხბურთელები ვიცოდი ერედივიზიონიდან. და მითამაშია იმ ფეხბურთელებს. ჰოლანდიის ნაკრების ახალგაზრდულიდან ესწრებოდა ლოკადია მაგალითად. ასე რომ თლათ ჰოლანდია არ არის, მაგრამ იქვე არიან ბიჭები. ჩემი კურასაო. ჩემი პატარა კურასაო. ზედმეტ სახელი. ვისი? კურასაოსი. ლურჯი ტალღა. ვა. რაღაცა სტრიპტის კლუბის სახელივით არის, მაგრამ იახტ. ლურჯი ტალღა. თუმცა რაღაცნაირი ქვეყანა ეთყობა რა ეს სხვანაირი ურთიერთობები აქვს ერთმანეთთან და ხალხმა ტალღა შეცვალა ოჯახით. და ან გულშემატკივრები ლურჯი ოჯახი. და ლურჯი გამომდინარე დროშისფერიდან და ზღვები აქვთ. ხო, მაგათ. ყველგან ირგული. ხო, აი კაც ზღვები არის. კუნძულია, ხო. ხო, და ამიტომ დაარქვეს ესე სიყვარულით ლურჯი ოჯახი და აი რაღაცა თბილი ის არის ჟესტი. ხო, მაგრამ ოჯახში ხანდახან ისეთი ტოქსიკური გარემოა. ეთყობა აქ ნაკლებად. ხო, ლოკადია ითქვით, რომელიც უკვე ასაკშია პრინციპში. ასაკში ის მაგად წვრთნელი როა ისე უნდა. რამხელამწვენელია? დიკადვოკაატია 77 წელს. ხო. და ლიდერი ყავთ ბაკუნა, გაგიგია? კი, როგორ არა. ხო. ლეანდრო ბაკუნა. იქიდან არის. ერედივიზია. და მე პრემიერ ლიგაში. კი ბატონო. ხო, ეგ პრემიერ ლიგაშიც იყო და. ისიც იყო. ლოკადიაც იყო ცოტა ხანი ლიგაში, ბირმინგემში თუ ბრაიტონში. თუ ბრაიტონში, მე ამერიკაში წავიდა, მე დაბრუნდა და მე მეგონა რომ დაანება თავიდან ნაკრებში. ხო. შენი გერმანია? ჩემი გერმანია როგორც ყოველთვის სამბოლო ფავორიტებში არის. არ იტყვი და მე ინანებ. ეგ დამპლობა აქ გერმანიას. ხო, აი ფინალის დამთავრებამდე ცუდი არ უნდა თქვა. ხო. მე შეგიძლია თქვა. თუმცა ხო, ვიღაცები არ წაიყვანა, ვიღაცები უცნაურები ყავსო ამბობენ. ესეთი შეფასება, ხო, გერმანული მას შენ თუ ეცნობი. პრესას? ხო. ნათარგმნს. ის პროგრამა რო წამოიწყეს წვრთნელების და აკადემიების და რაღაცა, იმან კარგი შედეგები გამოიღო, ერთი მსოფლიო უკვე მოიგეს, მაგრამ ვერ ზრდიან ცენტრ ფორვარდებს. ეგ მარტო გერმანიის პრობლემა არ არის. ხო, აკადემიური ფეხბურთის პრობლემა აღმოჩნდა როგორც ჩანს, იმიტომ რომ პასი აქ დადექი და იქ ისა, იმას აუტროფირდება რაღაც უნარები, რაც ცენტრალურ თავდასხმას ჭირდება. ხო და მაშინ კლოზე ყავდა ამ სისტემის გარეთ დაბადებული და გაზრდილი. ეხლა წამოვიდნენ 2 მეტრიანი თავდამსხმელები გერმანიაში. ვოლტერ მადე, ჰავერსიც მაღალია. კიდევ ვიღაცა ყავდათ გაფართოებულში ისიც მაღალი, მაგრამ დატოვეს და ის უნდავი იქნება მესამე თავდამსხმელი. თუმცა ეს არც ის არ გამოურიცხო და უთავდამსხმელად ითამაშონ. არა, ხო, რა თქმა უნდა, კი. ზოგადად ხო გერმანიას რა მახსოვს? თვითონ ნებისმიერ სპორტს იგებს გერმანია, მე რა ვკითხავ, ყველგან მაგარია უკვე. კალათბურთში ხო მაგარია? კი, ჰოკეიშიც გამაგრდა. კი ბატონო. ჩოგბურთში უმაგრებია. კი ბატონო, ფორმულა 1.
გინდა მოტორები მაგათი. კი იმეებშიც ყავთ ძიუდოებშიც ძალისმიერ სპორტებშიც ყავთ და ახლა მე რა მახსოვს 2014 რომ მოიგეს. ხო თავდამსხმელად მოიგეს რეალურად რა კლოზე ყავდა თურქეთთან. მე სექტემბერში ახალი შესარჩევი იწყებოდა და ჩვენთან იყვნენ ქვეჯგუფში და პირველი თამაში აქ იყო. 4 თავდამსხმელით ჩამოვიდა. არა და მონატარებული ხონდა. ბრაზილიას მოუგეს თავდამსხმელად 7-ით 1. ჩვენთან წამოიყვანეს 4. ხოდა შემეშინდა. ბევრი ვარსკვლავი ყავდა გერმანიას აზრი არ აქვს ჩამოთვლას ეგეთ რომ ბევრი არიან და მაგრამ ვარიც არ უნდა თქვა ვიღაცა იქნებოდა. ხო მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ამ დისციპლინებულ ნაკრებს და ქვეყანას ყავს სამარცხვინო ვინ გვარცხვენს ესეთი დაფაცა აქვთ. ხო ხო ნუ ეფენბერგი ცოტა ხანი მოხვდა ამ დაფაზე. გულშემატკივრებს შუათითები რო უჩვენა შეცვლის გამო მაქს კროზე გახსოვს თავდამსხმელი ვერდერის ხო კი ბატონო ეგ გააგდეს სამარცხვინოდ გააგდეს რა ქნა ეხა ერთხელ გაიპარა თავის დაბადების დღეზე და ბერლინის ღამის კლუბში გადაიხადა დაბადების დღე. ოღონდ რომ გაიპარა ნიშნავს რომ გუნდელები კი არ წაიყვანა საეჭვო ხალხი წაიყვანა ბერლინის ღამის კლუბში იქ ერთ ამბავში იყო და ვიღაცამ ჟურნალისტმა გადაუღო ფოტო ეცა გამოართვა აპარატი აგინა და თავის ფოტო კი არ დაშალა ყველაფერი წაუშალა. ნუ ამაზე სასტიკი საყოველთაოდ მიიღო თეთი დაუხნეს ჭკუით იყავიო თორე პოპ და არ არის სამარცხვინო კაცი გუნდის წევრია და შენ გარეშე იხდის დაბადების დღეს ხო სურო ალკოჰოლი არ ფიგურირებს ხო არ არის ლამაზი ხო შემდეგ რაღაცა დღეს არ ვიცი მალე იყო და შორს იყო მაქსი ისევ გაიპარა ამჯერად კაზინოში შევიდა ნუ იქ დალია კიდევაც რაღაცა მაგრამ 75,000 ევრო მოიგო ამით არ დამთავრდა ეს ამბავი წამოვიდა და რადგან ნასვა მიიღო მანქანაზე არ დაჯდა ეს მისასალმებელია ტაქსი გააჩერა ჩარდა და წავიდა სახლში არ ვიცი გზაში დაამატა თუ არა მაგრამ გადმოვიდა სახლში მივიდა და აღმოჩნდა რომ ფული დატოვა ტაქსში ხო ეხა ეგრეც არის 75,000 არ არის ის თანხა რომ ხელი ჩაიქნია რა თქმა წავიდა პოლიციაში და დამაყაჩალისო ხო მომპარეს წავიდა საქმის გამოძიება და აღმოჩნდა რომ თვრალი ჩარჯდა და ფული დატოვა რაღაცა ეს გაიგეს ჟურნალისტებმა გამოვარდნენ გააშუქეს გაიგეს ნაკრებში და ფედერაციაში ჯერ კაზინოში რატო წახვედიო მერე ფული დაკარგე კაი შენი ბრალიო რატო მოიტყუეო და საშვილიშვილოდ გააგდეს ნაკრებით აი ესეთი გერმანული მანქანა დისციპლინა ხო მაგრამ ეს ყველაფერი შედარებით რა თქმა უნდა ჩამოგითვალო იტალიის თავდამსხმელებს რეები აქვს ნაკრები ან ბრაზილიის ან ინგლისის ინგლისის კი ბატონო არ გინდა არა ხო მე კი არ მოშევი ხო ესეთი ფაქტებიც დაფიქსირე ხო კოტ დივუარი რაღაცნაირი სპილოები ესეთი ზედმეტ სახელით სპილოს ნაპირია კოტ ხო თვითონ სახელია სპილო რაღაცა სიმპათიური გუნდი არის ეგ როგორი გუნდია იცი ცალცალკე რა კარგები არის ერთად რა ემართება ხო კი ეხლა ვინ არის შენ ერთ ეხლა ლიდერი კესი რატო არ ხო ისიც ამადიალს გონია რომ მანჩესტერი ხო მანჩესტერი სახელმწიფო ბიჭია კაი ბიჭია გაიქცა გამოიქცა რაღაცებს გააკეთებს მაგრამ ნუ კოტ დივუარს ყავდა მაგარი ფეხბურთელები თავის დროზე და ლეგენდები სოფლიო ფეხბურთის ესე რომ მოყვეთ ტურეები ია და ყოლო ია და რა თქმა უნდა დროგბა დიდია დროგბა რომელიც ძალიან კარგი თავდამსხმელი იყო მოიგო რაც მოსაგები ქონდა საკლუბო დონეზე და დამაინტერესა რას აკეთებს თქო დიდიე ქველმოქმედია აქტიური ბავშვთა საავადმყოფოებს ეხმარება იქ ბავშვების სწავლა-განათლებაში ფულს დებს ცოტა რაღაცა პოლიტიკასაც ესე გარედან უვლის და 2005 წელს კოტ დივუარში იყო სამოქალაქო დაპირისპირება
ჩრდილო მდინარე დაითრიეს აჯანყებულებმა, სამხრეთი ხელისუფლებამ და მიდიოდა ომი. 2005-ში გაიყო, რომ ესენი 2006-ის სოფლიოზე გავიდნენ და დიდიე დროგბა გამოვიდა ტელევიზიით, რამდენიმე გუნდთან ერთად დაიჩოქა და ერს მოუწოდა, რომ იარაღი დაყარეთო და გაერთიანდით. იმ წუთას არ დაუყრიათ, მაგრამ მალევე რო გაუთავდა, მალევე დაყარეს იარაღი, შერიგდნენ და დამსახურება დიდიეს ამ საქციელის გამოარიო ამბობენ. ვა. ხო, ასე რომ მე მაშინ ისტორიაში შევა. დიდიე. ხო. დიდიე. და დაგვრჩა ამ ჯგუფში ეკვადორი. თვითონ სიტყვა გვეუბნება სად მდებარეობს. ხო. და აქედან გამომდინარე ეკვადორი არის ქვეყანა, რომელიც ყველაზე ახლოს არის კოსმოსთან. ხო. და ყველაზე შორს არის დედამიწის ცენტრთან. ასეთ გეოფიზიკა თუ გაინტერესებთ ეკვადორზე არის აქვს. ეკვადორზე მყინვარიც აქვს. ოკეანეც აქვს. ისიც აქვს, ესეც აქვს. აწყობილი აქვს წყობა. მაგათია ისა გალაპაგოსის კუნძულები. დარვინმა სადაც დაიწყო ყურყველი, თუ მე არ ვიცოდი, ნახე რომ ყურო იპოვა, ხო? ხო. და მაგ კუნძულებზე ცხოველებს არ ეშინიათ ადამიანებს. სადღაც ხო რომ წახვიდე ხვლიკი გაიქცევა და იქ გიყურებს რა. ეკვადორულ ფეხბურთს რაც შეეხება. იცი ვინმე წარსულში ცნობილი ეკვადორელი? აბა გამახსოვ ორტეგა იყო, ორტეგა ყველას ყავდა. ორტეგა მან ყველას ყავდა, ხო? ცეღოლებოდა ვიღაცა. აა. ადოლფო ვალენსია მაგათი იყო? კი. ხო. ანტონიო ვალენსია. თუ ანტონიო. ანტონიო ვალენსია მანჩესტერის მერე უკვე კაპიტანი. სამას მოსვავ. და მაგრამ წარსულს თავი გაანებენ. ეგენ სოფლიოზეც იყვნენ მაგ ვალენსიას დროს, ხო? კი. და ეხლა ყავს ეკვადორს მე რომ მკითხო ეგეთი კარგი დაცვა ბევრ ტოპგუნდს არ ყავს. გახსოვს ვინები ყავს? მანჩესტერის პარის სენ-ჟერმენის წევრი პაჩო ერთი, მეორე არ მახსოვს. არსენალს ნათხოვარი ყავს ინკაპე. ინკაპი რაღაცა იმერულად ჭრეს და ინკაპე უფრო სოლიდურია. ინკაპიე არის. ინკაპიე ვი. ხო. მარცხნივ ყავს ისა ესტუპინიანი. ვა. მარჯვნივ ყავს ახალგაზრდა ბიჭი არის, იმაში თამაშობს ბელგიაში, ბრიუგეში, ორდონეს. რომელიც უკვე მიდის ნადირობა. ნადირობა ისე ვთქვათ რა. კარგი გაგებით. ხო, საუკეთესო გაგებით ფეხბურთელისთვის. ახალგაზრდა ფეხბურთელისთვის. ხო და რა ჩემპიონთა ლიგის ორივე ფინალისტიდან ყავს ცენტრალური მცველი. ხო, წინ რასიზმი ნეგარის. მან მე მაგარანაირი ვერსია. ხო, ასე რომ შეიძლება ბევრი გოლი ვერ გაიტანონ, მაგრამ მაგათვის გატანა ადვილი საქმე არ ამგონია იყოს. აი, დავარქოთ სახელი ამ. აუცილებლად. სიგი, გერმანია, ეკვადორი, კოტ-დ'ივუარი და კურასაო. ჩემი აზრით აქ გერმანელი იმისთვის მოსწავლეებისთვის სამი ახალი გეოგრაფიული ჩნდება რა, დასახელება და დასახლებული დასახელება. სადღაც გაიჭედე. ესეთი გეოგრაფიის გაკვეთილი გერმანელებისთვის. 3G ჯგუფი, ხო. 3G ჯგუფი. მოუხერხებელი ხო არ არის ჯგუფის სახება. GGG. ხო. გეოგრაფიის გაკვეთილი გერმანელებისთვის. გოგოებისთვის, გერმანელი გოგოებისთვის და 4G იქნება. 5 შეგვიძლია გერმანელი გიმნაზისტი გოგოებისთვის. კიდე შეგვიძლია გაუნათლებელი. გარეუბნელი. გომბიო. ხო, ისა კიდე იმას ყავს, აი კოუჩები რო გამოდიან და რაღაცებს ასწავლიან. ხო. დამწყებებს. მაგას რა ქვია? მასტერ კლასი?
რას? აი კოუჩი რო გასწავლის იმას. გააჩნია სად გასწავლ. ხან რითი ქვია, ხან ისახანის. კაი, იმას არ გავს კიდე ანონიმური კლუბები რო შეიკრიბებიან რაღაცები და ხო. თავის ამბებს ოყვებიან. კი. პირველად აღმოაჩენენ ეს თვალს. კი. გამარჯობა, მე კურასაო ვარ და მე მსოფლიო ჩემპიონატზე ვარ. გამარჯობა კურასაო. გამარჯობა, მე ეკვადორი ვარ და მე 78 წლიდან. მე დანებებული მქონდა და აი ხა ისე გამარჯობა, მე გერმანია ვარ და ვერ შევეშვი. კი ბატონო. ანონიმური ჯგუფი და ხო, ანონიმური ჯგუფი. კი ბატონო, ჯგუფი ანონიმური ჯგუფი. დავალოთ შემდეგ ჯგუფებს. და მივედით ჯგუფზე სახელით F. სადაც ჩემთვის საყვარელი ნაკრები ნიდერლანდები შვედეთთან, ტუნისთან და იაპონიასთან ერთად გამოვა და გაიმარჯვებს. გიო. როგორ შვედეთი, ტუნისი, იაპონია, ნიდერლანდი. კი ბატონო. აბა, რას ფიქრობ ამ ჯგუფზე? არ არის Nike, 2 Adidas და კაპა. არ არის არავინ მანდ ისეთი გამწირული. მიდი, განაგრძე. ნიდერლანდები სამ ფინალში უთამაშია. ბატონო, უფრო კარგი სიტყვებიც გამოუშვით, დადებითები. იაპონია 140 მილიონიანი ქვეყანაა და რესურსი აქვთ, ულევი. დახმალები აქვთ. ხო. და ისინი ყავთ რა. სამურაები. აიაქსში ფეხბურთელები და ბაიერნში და ასე. ხო. შვედეთს 2 სუპერ თავდამსხმელი ყავს. დიოკერეში და ისაკი და ზლატანმა დაამთავრა თორე სამი ეყოლებოდა. ეგ შეგვიძლია გააგრძელო ლარსონმაც დაამთავრა. და ტუნისი არ გვინახავს кайხან. ხო. მაგრამ ტუნისი არა საფეხბურთო ქვეყანაა და ტრადიციული. ტუნისი არის თურმე ყველაზე ახლოს გეოგრაფიულად ევროპასთან. აჰა. ის ხო იყო რომ ის ჩანს მაროკოდან ჩანს ევროპა და ევროპიდან მაროკო. ტუნისი არის გეოგრაფიულად ყველაზე ახლოს. შეწეული მან ხდება ის რო იპარებიან სურვათ-სურვით. კი, გადმოდიან კუნძულ ლამპედუზაზე. და მე უკვე ვინსაით. სხვათა შორის სილვიო ბერლუსკონი რახან ფეხბურთის ის არის. ამ კაცს საფეხბურთო ისიც აქვს ჰიპოსტასი. როცა პრემიერ-მინისტრი იყო, ერთხელ წარადგინა ლამპედუზა იმაზე. ნობელის პრემიაზე მშვიდობის დარგში. იმიტომ ძალიან ბევრი ხალხი ყავდა გადარჩენილი ამ კუნძულზე. ხო. ლამპედუზა ის არის არაჩვეულებრივი გამოფენაში ის. ლამპედუზა მედუზას არ ყვირის? ვა. რატომ მეგონა? არა უშ. ნიდერლანდებზე მოგიყვე რაღაცეები. დავიწყოთ უბრალოდ რა. გამოუშ. ორანი არის ზედმეტსახელი. კი გეცოდინება რატო? ესეთი ფერები. ხო, სამეფო დინასტია არის მაგგვარის და ნარინჯისფერი გახდა მაგათი ფერი. სამჯერ იყო ფინალში კი იცი. და იმედია რომ გააოთხებენ და მოიგებენ. და ბევრი გამორჩეული ფეხბურთელი ყოლიათ და გამორჩეული სხვა რაღაცეებით. ბერკამპი ვერ დაფრინავდა. დავით სათვალეები ეკეთა. იმან კი ვთქვით წინა იმაში ზოლი აიხია კრუიფმა. ხო. მაისურზე. კუმანი ჯარიმებს უტყამდა. ხო. და ძმა ყავდა რომელიც არ ერვინ კუმანი. ხო. და ყავდათ კიდე ძალიან დიდგვარიანი ფეხბურთელი გახსოვს? ვენეგოროფ ჰესელი. Jan Vennegoor ჰესელინგ. ჰოლანდიურად ესე წარმოიქმნის და დამაინტერესა რა გვარია. თურმე ორი ისეთი დიდგვაროვანი გვარი არის Vennegoor-ი და ჰესელინგი. და მათი შვილები დაოჯახდნენ და გაჩნდა იანი. ხო. გადაწყვიტეს რომ არ დაეკარგათ რა გვარი.
არც ერთ არც მეორეს მიკამათეს და დაარქვეს ორივე გვარი. და ხო რაც არის. Off რას ნიშნავს, იცი? იქიდან? არა. Fenechor of Hesseling. An Venechori am Hesseling. და ამანაც აიტეხა თურმე და მე მაისურზე ორივე უნდა მეწეროს. და არ გამოირჩევა და ესეთი კარგი თამაშით მაინც და მაინც. და კომენტატორები დაცინავდნენ რომ გვარის წარმოთქმას უფრო დიდი დრო უნდაო, ვიდრე იმას, რასაც ჩეტევაში აკეთებს. ვა. კიდე ჰოლანდია იმით გამოირჩევა რომ კურასაოც ხო ჰოლანდია, რამდენიმე წლის წინ ჰოლანდიის ანტილები და ჰოლანდიის ინდოჩინეთისაც უთამაშია რა. ინდონეზია. ანუ ჰოლანდია ბევრი მხრიდან ცდილობს შემოესია მსოფლიო ჩემპიონატს. კიდე ის არის. უცნაური სპორტები აქვს რა პოპულარული. აბა, ჩვენ ხო ნახეთ ყველის გორაობა. ხო, ყველის გორაობა კი კაცო. და ერთი სპორტი არის, აი ძალიან პოპულარული, ხშირად იმართება ჩემპიონატები. არხზე რა წყლის არხზე რა ჭოკიტყდებიან, ხო იცი? ხო. აი ეგ. ვა. არხი ბევრი აქვს. ხო, არხი ბევრი აქვს, წყლის ქვემოთ არის რაღაც ნაწილი ქვეყნის. აჰა. და ეტყობა რომ დახტოდენ ესე, ვარემ შევეჯიბროთო და ესეთი ლამაზი სპორტი მოიგონეს. ველოსიპედები ადამიანებზე მეტია. და ჰოლანდიური ანეკდოტიც ველოსიპედებზე არის. ერთი ჰოლანდიელი ეკითხება მეორეს. როგორ მიხვდი რომ წვიმდაო? ველოსიპედით მივდიოდიო და წყალის ზევიდანაც მესხმებოდა. ვა, ხედავს. ანუ კარგამიჩი ჰოლანდიელი ქვევიდან არის გაწოწული. მე ეს მორალი გამოვიტანე ამ ანეკდოტიდან. ეგრეთ შეიძლება გაგება. ასევე შეიძლება წყლის ველოსიპედით იგულისხმა. კატამარანი. ხო, შეიძლება. ნახე რა ღრმა ანეკდოტი არის. ესე ფილოსოფიურად ანეკდოტს არ ჩავსდაბარ რა. და ხო, ნუ ის გულშემატკივრობა დაშფანდურა აქვს. მე შევესწარი ევროპის ჩემპიონატზე. აი თუ რამე ნარინჯისფერი იყო ყველაფერი ქონდათ. გოგრა, სტაფილო რაღაცა. სტაფილოსფერი ვამპირი დადიოდა. ვამპირი ხო ისე შავებში დადიოდა. სტაფილოსფერი დადიოდა და უხარო თაც ეკოდა და დიდი კონცერტი იყო თამაშამდე. და ვიღაც მათი ის გამოვიდა მომღერალი რა. ჰოლანდიელი გომართელი ესე დავარქვი. ვიზუალურად გავდა და სიმღერები ყველა მიცოდა. და მე და ჩემი მეგობარი ვიყავით. და აი ყველა ცეკვას დახტიან ამ უცნაურ სიტყვებს იძახიან მღერიან და გავიხედე ეს გიორგი არ არის რა ჩემი მეგობარი. მე თქვი სადა და ძალიან დიდი მატარებელი იყო იქით მიდიოდა სადღაც და შუაში დგას და ცეკვავს ესეც რა ეგრევე გიყოლებენ. ფიქრებული ხალხი. მუსიკაში კაცო, დიჯეები ყავთ, მილიონერები და მუსიკა შენია. სამინისტრო ქონდათ, იმის ელექტრონული მუსიკის სამინისტრო. აი, მოდი იაპონიაზე გადაგიყვან ახლა. იაპონიის ზედმეტსახელი ცი? თავის საკუთარი სახელი ვიცი, ნიპონი. არა, ეს ზედმეტსახელი ნაკრები. ხო. სამურაი ბლუ. ესენი უცნაური ქვეყანა არიან, იმიტომ რომ დროშის ფერები არ აცვიათ. პირველად იაპონიის ნაკრები გააკეთეს, ხო, ლურჯი აცვიათ და თურმე რაღაცა უნივერსიტეტის ბაზაზე გაკეთდა. ტოკიოს რაღაცა სამეფო უნივერსიტეტი. ხო, სამეფო უნივერსიტეტი და იმათ ეცვა ლურჯები. და მერე 36-ში ოლიმპიად 1936-ში ოლიმპიადაზე მოუღეს შვედეთს და ვარა იღბლიანი ფერი არის და დაიტოვეს რა და უხარიათ. პირველი სპორტი არ არის იაპონიაში. ჯობნისიქ ბეისბოლი და სუმო თავისთავად ის სპორტზე მეტი აქვს. ძიუდო და ჯიუჯიტსუ და ეგეთი რაღაცეები. რაღა დარჩა. ხო, მაგრამ ძალიან პოპულარული ხდება თურმე ფეხბურთი ნელ-ნელა, განსაკუთრებით ბავშვებში და არის აბარის დამსახურება. რისი? ხო. აი ეს არ არის შენი ძლიერი მხარე, ანიმე. ხო, ეგეთი ანიმე არის კაპიტანი ცუბასა. ვა. 80-იანებიდან მოდის რა და რო დამაინტერესა მეთქი რა არის ამისთანა და თურმე ინიესტას ინტერვიუ ვნახე. ხო, მე რო ფეხბურთზე სერული დავიწყეო და ვარჯიშობდიო, დამატებითი ინსპირაცია იყო ეს ანიმეო. ცუბასა. ხო. ეგ მან თამაშობდა ბოლო პერიოდში, ინიესტა. ხო, იაპონიაში. და მაგარი ანიმე არის რა. ამცა გაბუქებული არის ფეხბურთი.
ყობა ბავშვებს მოწონთ რა. ვიღაც 11 წლის ფიქსიერი, რომელიც ფეხბურთელი ხდება და მე ნაკრებში იწყებს თამაშს, რომელ სეზონში ოღონდ არ ვიცი. იმიტომ რომ აი ხო გითხარი გაბუქებულია. მოედნები არის რამდენიმე კილომეტრიანი. ერთ სერიაში ეს ბიჭი დასარტყმელად ემზადება რა და ნახევარი სერია არის როგორ ემზადება. და სხვა ეპიზოდში შეტევა არის. და ეს შეტევა 3 სერიაზე გადანაწილდა. და ეს უხარიათ ბავშვებს რა და ამიშვილობა გახდა პოპულარული. მე ნაკატად წაეხმარა ზიკო და ნელა ფეხბურთი შეაყვარეს იაპონელებს. ნაკატა რას აკეთებს ახლა იცი? კომენტატორი იქ. მეც ეგრე მეგონა, ამიტომ რომ ძირითადად ამ კომენტატორები ხდებიან. ან პოლიტიკაში მიდიან. ნაკატა სარეკლამო ბიზნესში წავიდა. ვა. საკეს სახე არის. რა საფეხბურთო გზა ირჩია, მაგრამ ეგეთი ფეხბურთელები კიდე გველოდებიან. ზოგისაც წავიდა, ზოგისაც სხვა ნაკრებებში. ხო, და ნუ ის არის კიდე იაპონია ფეხბურთის გარშემო კიდე უცნაური რაღაცით არის ცნობილი, რომ ალაგებენ. ხო. მაგათ წამოიწეს მე უკვე ხო მე ეს სხვა წესიერი ქვეყნებიც აყვნენ. არა მარტო წესიერი, გორში იყო საქართველოს უზბეკეთი და მიალაგეს უზბეკებმა გასახდელი. აბა ტრიბუნაზე არ იყო უზბეკი ფანები, მაგრამ უზბეკეთის ჯგუფთან ჯერ არ მისვლა არა მივალთ კი. შემდეგი ამ არის ტუნისი ან შვედეთი. ხო. მოდი იყოს შვედეთი და ამათ მარტივი ისა აქვთ. სახელი ვითლები? ლურჯ-ვითლები. ლურჯ-ვითლები. ხო, და ესეთი რა. არაფერი განსაკუთრებული, ფეხბურთიც არ არის პოპულარული, ზამთრის თქმა სპორტები, ფეხბურთი მერე მოდის, თუმცა სოფლიოზე მეორე ადგილზეც გასულან და მესამესაც. ადრე 50-იან წლებში. მაგათ ისე ეხა მანთხო ის არის. პოლარული დღე. ხო. ანუ მაგათ დღისით უწევთ ყურება მაინც ხო ამ ღამის თამაში. თუ პოლარული ღამე. თუ რომელი ღამე ზამთარში. ხო, როგორც არის რა. ხო. ხო, მაგათის ბევრად არის. ხო. ეგენი მიჩვეული არის ყინვაში თამაშს. ერთ-ერთი სხვა ქვეყნის იმას აქვს, რა თქმა უნდა, -10-ში გვათამაშესო. და ბურთი არ გორავდაო. გაყინული იყო. და სრიალებდა. მაგრამ ხელოვნური მოედნები და მოკლედ უცნაური საფეხბურთო ქვეყანა არის. მაგრამ ვარსკვლავებიც ყავდათ. ვარსკვლავების მეტი. ეხლა ხო აი ისა კი გიოკერეში სვენსონი დორტმუნდის ის უკანა აქვს მაგათ პრობლემები ცენტრალურ მცველების და ისე წინ კარგი გუნდი. მე მახსოვს 90-ში ეგენი რომ გამოვიდნენ შვედური გვარი წარმომიდგენია რომ სონზე უნდა მთავრდებოდეს რა. ხო. ნახევარდაცვაში არავინ არ ყავდათ ეგ. ყავდა ტერნი, შვარცი, მილდი, ლიმპარი და ბრულინი. ტომას ბრული. არავინ არ ყავდათ სონზე დამთავრებული და ინაღამ შეცდომაში შევედი. შვედური გვარები. რავალფეროვანი მეგონა, მაგრამ უკან გვერდზე და ჩემ ყველგან სონები თამაშობ. ზლატანი არის ყველა დროის ისე ყველაზე წარმატებული. ვერ იტყვი. ლარსონი ადრე ყავდათ მაგათ დალინი, გრენოლი, ესეთი აი ის რო იყო MSN-ი ხო იყო მესი, სუარესი და ნეიმა. გრენოლი იყო რაღაცა გრემი, ლითჰოლმი და ნორდალი. ეგეთი თაობა მე მილანში თამაშობდნენ და 2018-ის ფინალი ვინც თამაშა. ხო, არ ვიცი. მე რატომღაც მახსოვს რომ ზლატანი არის ეს ეხა ამ თაობაში რა. თორე ზლატანი რას მიაღწია მსოფლიო ჩემპიონატს და ისინი ფინალში. კარგი. და ზლატანი ხო ის წინიც რო წავიკითხე ისეთია რა. თავის თავზე აღმატებულად მოლაპარაკე. მე ვარ და ჩემი ნაბადი. ეგეთი კაცია და მე ვარ და ჩემი ფერარი. მაგის შემთხვევაში. ხო, ფერარები ალბათ. ხო.
და იუმორიც ზლატანური იუმორი აქვთ ეგეთი რა თავის თავს რომ ამაღლებლად წარმოადგენენ მაგალითად ესეთი არის უცხოელი ეკითხება შვედს რომ შვედებიო რატო არ ჩქარობთ შვედი პასუხობს ჩვენ უკვე დროზე მოვედით მომავალში აჰა ვა მომეწონა მართლა მომავალში არიან ეგენი ჩვენ გვისწრებენ 1.65 წლით ჩვენ რო იქ მივალთ ეგენი კიდე უფრო გაგვასწრებენ და რიტყვი რო გაჩერებულები არიან და უკან მივა კარგი და დავჭა ტუნისი ტუნისი არ ვიცი ტუნისი ფეხბურთი არ იცი რაღაც პერიოდი ფრაიბურგი ქართული გუნდი იყო ქართულ ტუნისური რამდენი ტუნისელი ყავდათ აი სამი ქართული სამი ტუნისი ტრაბელსი და ჰატენ ტრაბელსი კი ეს ტრაბელსი იყო თან პირველი ლედის გვარი მაშინ ეს არაბული გაზაფხული ხომ აქედან დაიწყო და ეს ტრაბელსის კლანი იყო ეს დაამხეს რა მე ტუნისზე ის ვიცი რომ ვარსკვლავური ომების რაღაც ნაწილი არის მანდ გადაღებული ვარსკვლავური ომი ხო არის რაღაც სამყარო სადღაც სამყაროები და რაღაცა კიდე განსხვავებული პლანეტა რო დაჭირდათ წავიდნენ ტუნისში რადგან ეს განსხვავებული ბუნება არის რო საცა და ტუნისს მიცხეს რა ძალიან ემოციური ფანები ყავთ და ფეხბურთი უყვართ და ჩხუბები და ისინი მოსულა რა რაღაც თავისი დერბები ხო აქვთ ერთხელ ისეთი ჩხუბი მოხდა ფანებს შორის რაღაცა შიდა თასის ფინალი იყო თუ რაღაცა რომ ერთი გუნდი დაიშალა ანუ ფანები გაგარეს და იჭირეს და ის გუნდი დაიშალა მე მთავრობა ჩაერია და რამდენიმე წელში აღადგინეს ხო ტუნის მაქედან გამომდინარე ჩხუბებიდან გამომდინარე ესეთი ტუნისური ის არის რა ზეპეს სიტყვერი იუმორი რომ ტუნისელი რო სტადიონზე მიდის ის კი არ აინტერესებს ვინ მოიგებს აინტერესებს ვინ მოვა უცემელი ხო ვის არცემელი ერთგერული ხალხი ლამაზი ვინ გამოიგე ისეთ ხალხი არა ნელი ხალხი ცოტა მოზარმაცო სადარდებელი მაინც და მაინც ბევრი არა აქვს რა ესეთი ანეკდოტი არის რომ ტუნისელს ეკითხებიან რომ როგორი ამინდია დღეს ტუნისელი პასუხობს ისეთი როგორიც გუში და გუში როგორი ამინდი იყო აბარა პასუხს გასცემს ისეთი როგორც გუში არა დღეს როგორ ისეთი როგორც ხვალ იქნება ეგ იცი თლად ეგეთი ამბავი არ არის მაგრამ მე ანეკდოტს გიყვები ახლა იმას ენიგმას რო გაშიფრეს ფაშისტების კოდები როგორ გაშიფრეს იცი არა ვიღაცა იყო ტუნისში ყოველდღე აგზავნიდა ერთი და იგივე ინფორმაციას რომ აქ ფრონტზე ვითარება უცვლელი არაფერი არ ხდება და ხო იცოდნენ ის რასაც აგზავნեն იმის მიხედვით თუ რა სიმბოლოებით კრებდა ამას იცოდნენ რა ასორა იყო ნაწილები და მე მიხვდნენ ვერ გავიგე მაგრამ ჯერა მაგიხსნი რა ვერ გაიგე ოღონდ ბიჭო რა ვერ გავიგე მთელი ევროპა ხსნიდა ამას რამდენი ხანი და შენ ორ წინადადებაში როგორ გინდა ამიხსნა მაგრამ გენდობით რა ვერ გაიგე აი შენ აგზავნე ყოველდღე ერთ და იგივე ტექსტი ეგ ვიცი ან გუში რაც გამოაგზავნდა დღეს ერთ და იგივე ტექსტი აღონ სხვადასხვა სიმბოლოებით წერი შედამპალო ხა მივხვდი ბოლომდე ვერა მაგრამ ბოლომდე რო ვერ მივხვდი მაგიტო არ ახარ შენ ისა დეშიფრატორი და რა ხარ იუმორისტი რა ხო რაღაც ეგეთი პატარა ქვეყანაში სადღაც მიკარგული პატარა ქვეყანაში დიდი ამბიცია ხო სახელი დავარქვა კი მე მაქვს ვერსია მეც მაქვს ჯერ რა ვთქვა იცი რა ჩვენ რა სახელებსაც ვარქმევთ ჯერჯერობით ეს პირობითია პირველი ტური რომ ორჩება ყველა რო ხო შეიძლება თავდაყირად ადგეს ჯგუფის სახელი ამიტომ გადავარქმევთ ეს არის ესე ნათლობის სახელი მე იქნება ქალიშვილობის რაღაც ეს აბა რა ვერსია მაგრამ მე ხა მე ისეთი იდეა მაქვს ისეთ სახელის ისეთი იდეა მაქვს რომ ამას რაც არ უნდა შეიცვალოს ვერ გადავარქმევთ აბა მე რა მაღლები და დაბლები ნიდერლანდები, შვედეთი, იაპონია, ტუნისი.
ზატო ეხლა იაპონია რო გამოვიდეს ძალიან მაღალი შემადგენლობა. გამოვა მაღლები და დაბალი მაშინ. ხო. ლოგიკურია. კაი, იყოს მაღლები. შენ რა ვერსია ქონდა მოიცა მაინტერესებს. მე სხვას დავარ. მე მქონდა ტურისტული ჯგუფი. რახან იაპონია არის? იაპონია, ნიდერლანდები და შვედები. ყველა სასურველი ტურისტები ეგენია. და ტუნისელებიც არ ყოფილა ცუდი. მე არ შემხვედრია ტუნისი. ტუნისელი ტურისტი. ხო, ტურისტიანი ხალხი რომ მიყვება, მაგრამ მოდით ეს ტურისტული შევინახოთ სხვა ჯგუფისთვის. ანუ დავარქვათ მაღლები და დაბლები. კი ბატონო. მაშინ SF ჯგუფიც გადავდოთ იქეთ და მოემზადოთ შემდეგი ჯგუფის გადამოსაღები.